მე ვარ ქეთი დუმბაძე, ჟურნალისტი. ამ ეტაპზე შეიძლება ითქვას სრულად ვაქცინირებული. ჩვენს ოჯახში პირველად კორონავირუსით გარდაცვალების ფაქტის შესახებ ახლობელ ადამიანთან დაკავშირებით გავიგეთ ჯერ კიდევ პირველი ტალღა როდესაც იყო გარდაიცვალა ნათლიაჩემი, რომელიც იყო მამაჩემის უახლოესი მეგობარი. ეს იყო ჩვენთვის ძალიან სტრესული და ამავდროულად გადავერთეთ მთელი ოჯახი, რომ გაგვემხნევებინა მისი მეუღლე და გაგვემხნევებინა კიდევ ერთმანეთი. საბედნიეროდ ოჯახში მშობლებთან მიმართებაში არ დამჭირვებია დიდი ძალისხმევა, რომ მათ გამოეჩინათ ინტერესი ვაქცინისადმი, რომ აცრილიყვნენ. Да, პირველი მე ვიყავი, როდესაც გადავწყვიტე დავრეგისტრირებულიყავი აცრაზე და სახში ვთქვი, რომ მე უკვე დავრეგისტრირდი. რა თქმა უნდა, წინააღმდეგობა არ წამოსულა, რადგან უკვე ჩემი მშობლებიც მზად იყვნენ ამისთვის და ოჯახის სხვა წევრებიც. Და მახსოვს, დედაჩემი სოფელში იყო ამ დროს, როდესაც დამირეკა და მითხრა, რომ აუცილებლად ჩამწერე აცრაზე. Და მამაჩემიც ამ მოლოდინით დამხვდა სახლში, რომ აუცილებლად უნდა დამარეგისტრირო. მე დავიწყე აქტიურად მოძებნა სოციალურ ქსელებში გამამხნევებელი ამბების, რომ აი მაგალითად 101 წლის ქალი გამოჯანმრთელდა, აცრა გაიკეთა, სრულად ვაქცინირებული ადამიანი და თავს კარგად გრძნობს. ადამიანები გადაურჩნენ სიკვდილს, რადგან მათ უკვე ჰქონდათ ორივე დოზა აცრის მიღებული. ანუ ყოველი ამ გამამხნევებელი კარგი ამბის გაზიარება სახლში იწვევდა, არ ვიცი, უფრო დიდ მხნეობას ყველა ჩვენგანში და ყოველ დღე, ყოველ დილით მშობლები მეკითხებოდნენ: აბა ახლა რა დაიწერა, რა არის კარგი, რადგან ისინი არ არიან სოციალური ქსელების მომხმარებლები. მახსოვს, როდესაც ჩემი მშობლები მივიყვანე აცრის გასაკეთებლად, ისეთი საოცარი ატმოსფერო გარემო დამხვდა. ანუ ადამიანები, რომლებიც რიგში იდგნენ, მათ უნდოდათ აცრის გაკეთება, თუმცა ამავდროულად იმდენად ეშინოდათ, იმიტომ რომ არ ჰქონდათ ზუსტი ინფორმაცია, რას იკეთებდნენ, რა შედეგი მოჰყვებოდა. და ამ დროს მამაჩემი, რომელსაც ახლა გადატანილი აქვს ოპერაცია, პირიქით სხვებს ამხნევებდა, რომ მე უკვე პირველი დოზა გავიკეთე და თავს ძალიან კარგად გრძნობ, არაფერი ისეთი რეაქცია არ მქონდა, არ მქონია. და ყველა ერთმანეთს უზიარებდნენ ამ ამბავს და ამ ამბის მომსწრე, როდესაც ვიყავი, მართლა კიდევ ერთხელ ვირწმუნე, როგორ შეიძლება ადამიანები ასეთ რთულ, ურთულეს ვითარებაში ვამხნევებდეთ პირიქით ერთმანეთს. ბაბუა ჩემი, რომელიც არის უსინათლო და დღეს ცხოვრობს სოფელში, დიდი მოლოდინით ელოდება ასევე თავის რიგს, მას სახლში გაუკეთებენ აცრას. ეს განწყობა კიდევ, აი ბაბუას განწყობა ჩვენთვის იმდენად გადამდებია და გამამხნევებელი, და დღეს, როდესაც მე დილით ვდგები და ჩემს მშობლებს ვუყურებ, ვაკვირდები ემოციურად, როგორი ძლიერები არიან, აი ამ ორჯერადი აცრის შემდეგ, ეს არის ჩემთვის უკვე ბედნიერება. ეს არის ჩემთვის ერთი წილი ოჯახური ბედნიერება, რომელიც მინდა ასევე გავრცელდეს ყველა სხვა ოჯახში და მინდა გადამდები იყოს ეს ამბები, რაც ჩვენ გავიარეთ, მინდა იყოს სხვებისთვისაც გადამდები, მინდა რომ სხვებიც აიცრან, მინდა რომ სხვებიც ასევე მხნედ გრძნობდნენ თავს და მინდა რაც შეიძლება ნაკლები ცუდი ამბავი გავიგო ყველა ოჯახისგან.